მძიმედ დაავადებული პატიმარი, რომელიც სასჯელ აღსრულების დაწესებულებიდან გარდაცვალებამდე მხოლოდ 4 დღით ადრე გაათავისუფლეს. გიორგი ავალიშვილი სამარშრუტო მიკროავტობუსის მძღოლი იყო. განსასჯელის სკამზე კი მხოლოდ იმიტომ მოხვდა, რომ ოპოზიციის საპროტესტო მიტინგების დროს ხალხი საგარეჯოდან თბილისში მოჰყავდა. შემზარავი ადამიანური ტრაგედია, რომელიც დღემდე გამოუძიებელია. ცოტნე გეგეჭკორიგი ამბობთ. $2011 წლის 6 ივნისი, საგარეჯო. სამარშრუტო ტაქსების ბოლო გაჩერებაზე უცნობი ქალბატონი. საგარეჯო თბილისის სამარშრუტო ხაზის მძღოლ გიორგი ავალიშვილთან შესახვედრად მივიდა. ავალიშვილი ამ დროს სახალხო კრების შეფუძულთა რაზმის წევრი იყო და 2011 წლის მაისის აქციებზე საგარეჯოდან თბილისში ოპოზიციის აქტივისტები გადმოჰყავდა. ამ ქალმა მითხრა, რომ მე ტურისტული ბიურო მაქვს იმაში სიღნაღში და მანქანები მჭირდებაო რა, ყველა რაიონიდან 2-2 მანქანა, 4-4 მანქანა მჭირდებაო, რომ ტურისტები დაყვაო სასუნთქეთიდან. მითხრა, რომ გია ავალიშვილს იცნობ, ხო, მე უთხრა, როგორ არ ვიცნობ, თანამშრომლებიოთ ერთად მუშაობთ. სად არისო და არ ვიცი მეთქი სად არის, დღეს არ შევხვედრია. შეგიძლია თუ დამაკავშიროთ და ჩემივე ტელეფონით დაურეკე მე გიას და უთხარი, რომ კითხულობენ მოსულები არიან მეთქი. როგორც თბილისის საგარეჯოს სამარშრუტო ხაზის მძღოლი ზაქრო გოგიშვილი იხსენებს, ამ შეხვედრაზე გიორგი ავალიშვილმა მარინა ჩოვუშიანს უთხრა, რომ მისი სამარშრუტო ტაქსი გაფუჭებული იყო. ამიტომ ტურისტების მომსახურებას ვერ შეძლებდა. ჩოვუშიანმა ავალიშვილი დაამშვიდა და დაპირდა, რომ მანქანის შესაკეთებლად თანხის ნაწილს წინასწარ მისცემდა. და ხვალ უნდა შევხვდე მე იმ ქალსაო და მითხრაო, რომ შენი მანქანის გარდა 2 კიდე დამჭირდებაო და რახამ შენ გნახაო იმანო პირველიო შენ წაგიყვან მეორე მანქანათო და მესამეც სხვა ვინმე წავიყვანოთ ჩვენი. მეორე დღეს შეხვედრა დათმულ ადგილზე თბილისში ორთაჭალაში რესტორან თაღლაურაში შედგა. სწორედ აქ უნდა გადაეცა მარინა ჩოვუშიანს ავალიშვილისათვის წინადღით დაპირებული თანხა. ჩოვუშიანის შეხვედრაზე თანხლე პირთან გამომძიებელ ილია პაპაშვილთან ერთად მივიდა. 2011 წლის 7 ივნისს ზუსტად 18 საათზე გიორგი ავალიშვილი რესტორან თაღლაურაში დააპატიმრეს. მეორე დღეს კი ყალბის საანგარისტორებო ბარათის დამზადების ბრალდებით ორთვიანი წინასწარი პატიმრობა შეუფარდეს. თელავის რაიონულმა სასამართლომ ავალიშვილის საქმეზე საბოლოო განაჩენი 24 აგვისტოს გამოიტანა. გიორგი ოთარისძე ავალიშვილი ცნობილ იქნეს დამნაშავედ საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 201 მუხლის პირველი ნაწილით და სასჯელის სახედ და ზომად განესაზღვროს თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადით. საიდანაც სასჯელ აღსრულების დაწესებულებაში რეალურად მოიხადოს 1 წელი და 6 თვე, ხოლო დანარჩენი 6 თვე ჩაეთვალოს პირობით 1 წლისა და 6 თვის გამოსაცდელი ვადით. გიორგი ავალიშვილმა საპატიმრო დაწესებულებაში 12 თვე და 7 დღე გაატარა. 15 მაისს ჯანმრთელობის მძიმე მდგომარეობის გამო პატიმრობიდან გაათავისუფლეს, სასჯელი გადაუვადეს. თუმცა გათავისუფლებიდან მე-4 დღეს ავალიშვილი გარდაიცვალა. ამ საქმეს როდესაც გავეცანი, მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი კითხვები გამიჩნდა. საქმის მასალების მიხედვით 2011 წლის 7 ივნისს იმავე დღეს, როცა გიორგი ავალიშვილი დააკავეს, ტურისტული კომპანიის წარმომადგენელმა მარინა ჩოვუშიანმა ქალაქ თელავში ფინანსთა სამინისტრო საგამოძიებელ სამსახურის კახეთის სამმართველოს მიმართა და გამომძიებელ ვანო ერგემლიძეს ჩვენება მისცა. ქალაქ თბილისში შევხვდი ვინმე გიორგის, რომელსაც ჩემთვის უნდა გაეწია ტურისტებისთვის მიკროავტობუსებით მომსახურება. საუბარში ამ უკანასკნელმა მითხრა, რომ გარკვეული თანხის სანაცვლოდ დამიმზადებდა ყალბს სასაქონლო ზედნადებს, რაზედაც მე თანხმობა განუცხადე. მოგვიანებით მივხვდი, რომ აღნიშნული იყო დანაშაული. თანახმავარ ნებაყოფლობით მივიღო მონაწილეობა გამოძიების მიერ დაგეგმილ ღონისძიებაში დამნაშავე პირების გამოსავლენად. მოწმის დაკითხვის ოქმის მიხედვით მარინა ჩოვუშიანი თელავში დაიკითხა. დაკითხვა 15 წუთი გრძელდებოდა და 16 საათსა და 45 წუთზე დასრულდა. ანუ ოფიციალური დოკუმენტაციით მარინა ჩოვუშიანმა და გამომძიებელმა ილია პაპაშვილმა სპეცოპერაციის დაგეგმა თბილისში ჩამოსვლა და გიორგი ავალიშვილის დაკავება ზუსტად საათსა და 15 წუთში მოასწრეს. დაკავებისა და პირადი ჩხრეკის ოქმის მიხედვით გიორგი ავალიშვილი 18 საათზე დააკავეს.
განცხადების შეტანაც ამ ქალბატონის მიერ საგამოძიებო ორგანოში გამოძიების დაწყებაც, სპეციალური ღონისძიებების ჩატარებაც და დაკავებაც შემდეგ გიორგი ავალიშვილის. აქედან გამომდინარე ძალიან ბევრი კითხვის ნიშნები არის და ჩვენ შეგვიძლია ვივარაუდოთ ახლა ახალი ფაქტობრივი გარემოება გაჩნდა, რომ შეპესეს ბეჭედი იმედით 11-ის ბეჭედი საერთოდ შესაძლებელია უკანონმდყოფილიყო გამოყენებული. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ სასაქონლე ზედნადებს, რომლის საფუძველზეც გიორგი ავალიშვილს წლით და 6 თვით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მყიდველის გრაფაში და დოკუმენტზე დასმულ ბეჭედზეც მითითებულია შეპესე იმედით 11. საჯარო რეესტრის მონაცემებით შეპესე იმედით 11-ის 10%-იან წილს ვინმე გიორგი უცუნაშვილი ფლობს. ჩვენ მას სოფელ მანავში მივაგებთ. არა ძმაო, არანაირი მე შეხება. ამ ჩემ ბეჭედ რა უნდა საერთოდ აქ ანაო საბუთს. უცუნაშვილი გვიყვება, რომ შეპესე იმედით 11 მან რამდენიმე წლის წინ შექმნა, თუმცა საბუთები სრულად ვეღარ შეაგროვა. ამიტომ ყველა დოკუმენტაცია, მათ შორის ბეჭედი ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურში მოხვდა. უცუნაშვილი გვიმტკიცებს, რომ არ იცის როგორ აღმოჩნდა სასაქონლე ზედნადებზე მისი ბეჭედი. ეს სისხლის სამართლის კოდექსით დასჯადი ქმედება თანამშრომლების მხრიდან უფლებამოსილების გადამეტება არის, რა თქმა უნდა. ფინანსთა სამინისტროს კახეთის საგამოძიებო სამსახურს მეორე დღეს ვესტუმრეთ, თუმცა ჩვენთან სასაუბროდ შენობიდან არავინ გამოვიდა. ერთადერთი რისი გარკვევაც მოვახერხეთ ისაა, რომ გამომძიებელი ვანო ერგემლიძე, რომელიც გიორგი ავალიშვილის საქმეზე მუშაობდა, დღესაც თანამდებობაზე რჩება. ვანო ერგემლიძე ისე მუშაობს თქვენთან? ჩვენთან შეხვედრაზე უარი თქვა ამავე სამსახურის კიდევ ერთმა გამომძიებელმა, ილია პაპაშვილმა, რომელიც მარინა ჩოვუშიანთან ერთად რესტორან თაღლაურაში დაგეგმილ სპეცოპერაციაში მონაწილეობდა. ირკვევა, რომ სისხლის სამართლის კოდექსის 180 მუხლის მეორე ნაწილით ჯგუფური თაღლითობის ბრალდებით სასჯელი მარინა ჩოვუშიანმაც მოიხადა, მოხუნდ არა ავალიშვილის საქმეზე. მისი დაპატიმრების თარიღი უცნობია, თუმცა ინფორმირებული წყარო ძალოვანი უწყებიდან გვიდასტურებს, რომ ეს ქალბატონი 26 ნოემბერს საპატიმროდან გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს. ამავე ქალბატონის სახელი და გვარი ფიგურირებს დედოფლის წყაროს ყოფილი გამგებლის გელა იაკობაშვილის საქმეში, რომელიც 2006 წლის მარტში პროკურატურამ 5000 ლარის ოდენობით ღთამის აღების ფაქტზე დააკავა. იაკობაშვილი ჩვენთან სატელეფონო საუბარში ამბობს, რომ მარინა ჩოვუშიანი პოლიციასთან იყო შეკრული. ცხოვრობდა, რომ ალბათ ან დააპატიმრებდნენ, ან შეიძლება ვიღაცას დეპრესიაში ჩავარდეს, მოეკლა კიდეც ალბათ. არ ვიცი, ეს ძალიან უწესო ცხოვრება ქონდა რა და ბუნებრივია, რა ვიცი, ან დააპატიმრებენ, ან რაღაცას ახლა ყველას მე არა მაქვს განჯისუფლება, უფალი ყველას მიარგებს თავისას და არ მე დამაში მონაწილეობის მიღება ნამდვილად. მე თავის დროზე იქაც ველაპარაკებოდი, შენ ქუჩასაც ველაპარაკებოდი და გამომძიებასაც ველაპარაკებოდი. ეს საქმე მეთქი? რო არ ყოფილიყო შეფიცულებში და ანიკა მეთქი, არაფერი საქმე არ არის მეთქი. ხო, ამას პატიმრობაში ხო რა იყვანს მეთქი. რამდენი ხებში ჩეჩავდნენ ტელესატრიებდნენ. ინტერვიუზე უარი გითხრა გიორგი ავალიშვილის საქმის ძირითადმა ადვოკატმა გოგი პასიკაშვილმა, იმ მოტივით, რომ ნაცნობებს კახეთის საგამოძიებო სამსახურში და პროკურატურაში მისი კომენტარი არ ეციამოვნებათ, რაც მათთან ურთიერთობებს გაუფუჭებს და შემდგომში პროკურატურასთან საპროცესო შეთანხმებების მიღწევაც გაუჭირდება. მე თავიდანვე მინდოდა გამესაჩივრებინა, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ხო ნახეთ, ყალბი იყო, ტყუილი იყო და ის იყო პოლიტიკური პატიმარი, მაგრამ არაფრით ჩემი ძმა არ მიშვებდა. აი საკმარისი არის, რომ შენ სადმე შეიტანო განცხადება, რომ მე აქედან მკვდარს გამიტანთ. გიორგი ავალიშვილის ისტორია აქ არ სრულდება. დაპატიმრებიდან 6 თვეში იგი უმძიმეს სიტუაციაში აღმოჩნდა. 2011 წლის 24 დეკემბერს თავის ტვინში სისხლის მიმოქცევის მწვავე მოშლის ფონზე პატიმართან ნომერ მე-18 სამკურნალო დაწესებულებაში გადაყავთ. დიაგნოსტიკისა და მკურნალობის მიზნით პატიმარს იმავე დღესვე ღუდუშაურის კლინიკაში ათავსებენ. იქ ჩაუტარეს კომპიუტერული ტომოგრაფია და აღმოჩნდა, რომ არაფერი არ ჰქონდა. როგორ შეიძლება გულწასულ ადამიანს იქამდე მივიდეს და კომპიუტერულმა ტომოგრაფიამ არაფერი არ აჩვენოს. ისევ დააბრუნეს მე-18 დაწესებულებაში. 2012 წლის 18 იანვარს პატიმარი მერვე დაწესებულებიდან განმეორებით გადაყავთ სამკურნალო დაწესებულების თერაპიულ განყოფილებაში. ჯანმრთელობის მკვეთრი გაუარესების შემდეგ კი კვლავ ღუდუშაურში. ჩვენ მეორე დღეს გავიდეთ ეს ყველაფერი, მივედით და შეერთებული იყო სუნთქვის აპარატზე. თირკმელები გათიშული, დიალეზზე
ძალიან უმძიმესი, საერთოდ 1%-იც არ იყო იმედი გადარჩენისა. ავალიშვილებამ მძიმე ავადმყოფისათვის სასჯელის გადავადების მოთხოვნით საჯლახსოვრების სამინისტროს არაერთი წერილი გაუგზავნეს. თუმცა არც ერთ მათგანზე რეაგირება არ მომხდარა. პატიმარ ავალიშვილისათვის ზუსტი დიაგნოზის დადგენის და ამის საფუძველზე პატიმრობის გადავადებისათვის ოჯახმა სამხარაულის სახელობის სასამართლო ექსპერტიზას მიმართა. თირკმელების ქრონიკული დაავადება მეხუთე სტადია, თირკმელების ტერმინალური უკმარისობა, გულის უკმარისობა მესამე კლასი. გიორგი ავალიშვილს აღენიშნება მძიმე ნეფროლოგიური პათოლოგია. ბოლოს მიუწერე რომ ავადმყოფი კვდება. მის სიცოცხლის საფრთხე უმქრება და გთხოვთ მიიღოთ ეს განცხადებების სახეზია და საქმეს ერთვის. ეს კონკრეტული ფაქტი უნდა შეისწავლოს კომპეტენტურმა ორგანოებმა, მათ მოგცენ ინფორმაცია, ვის ქონდა გადაცდომა, ვინ დაარღვია კანონი ამ შემთხვევასთან მიმართებაში. საჯლახსოვრების მინისტრის მოადგილე არჩილ თალაკვაძე ემუწყებაჩორისი კომისიის არასათანადო მუშაობაზე ამახვილებს ყურადღებას, რომელსაც კანონით გიორგი ავალიშვილისათვის პატიმრობა დროულად უნდა გადაევადებინა. თალაკვაძე ამბობს, რომ ბოლო 4 წლის განმავლობაში საპატიმროებში 600-მდე პატიმარი გარდაიცვალა. მაშინ როცა ამავე პერიოდში თავად უწყებაჩორისი კომისიის მიერ მძიმე ავადმყოფობის გამო პატიმრობიდან გათავისუფლებულ პირთა რიცხვი 15-ს არ აღემატება. მხოლოდ ბოლო 2 კვირის განმავლობაში ჩვენ მოვახერხეთ 150-მდე მსჯავრდებულის განთავისუფლება, სადაც ჩავთვალეთ, რომ მათი დაყოვნება სასჯელახსოვრების სისტემაში პირდაპირ საფრთხეს უქმნიდა მათ ჯანმრთელობას და სიცოცხლეს. ალბათ შედარებისთვის მარტივია 15 ადამიანი ბოლო 4 წლის განმავლობაში და 150 მძიმე ავადმყოფი უკვე 2 კვირაში. გარკვეულწილად მე არ ვიცი როგორ მოხდა, რანაირად უკვე რომ ამ ავადმყოფს მოძრაობაც უკვე აღარ შეეძლო, გადაადგილებაც აღარ შეეძლო და წონაში უკვე ფაქტიურად ჩიტის წონა რო იტყვია და თვითონვე განთავისუფლეს პატიმრობიდან როგორც მძიმე ავადმყოფი. საბოლოოდ გიორგი ავალიშვილი საპატიმროდან 2012 წლის 15 მაისს გაათავისუფლეს. სახლში მხოლოდ 4 დღე გაატარა. იგი 2012 წლის 19 მაისს გარდაიცვალა. დაწვა 10-ის ნახევარზე და 15 წუთში გული მაქვს ცუდათო და სავადმყოფობდე ვერ ჩავედით. გზაში დალია სული. გიული ავალიშვილი გვიყვება, რომ გიორგი ავალიშვილმა ბევრი რამის თქმა ვერ მოასწრო. თუმცა ოჯახს გაჭირვებით უამბო გდანის ციხეში ცემის შემდეგ, როგორ აღმოჩნდა ის მორგში. რამდენ ხანს ვიყავიო? იქ არ მახსოვს. არც დრო ვიცი, არც არაფერი არ ვიცი. ვიცი მთლად შიშველი. ვიცი მხოლოდ ის, რომ ვიღაცა შემოვიდა სინათლე აანთო და სინათლე რო აანთო მე შევიშმუშნე და შევეხმიანე და უთხარი ხო როგორ ეთყო და ესეც წარმოგიდგენიათ რომ როდემდე უნდა ვიყო აქო. აი იმის მერე აიყვანეს ის მაღლა სულ გვეუბნებოდა. ჩვენ ხო არ ვიცოდით რომ ის მორგში ნამყოფი იყო. ფილტვებიო და ისინი მაშინ გამიცივდა იქ ვიწექიო, მაგრამ აი იქ სად იყო, როცა ხვდებოდით არ გვეუბნებოდა რომ მორგში იყო ნამყოფი. გიული ავალიშვილი საგარეჯოს მეოთხე საჯარო სკოლის ქართულის პედაგოგია. ძმის საფლავზე ყოველ კვირას ადის. მისი ერთადერთი მოთხოვნა საქმის ხელახალი გამოძიება და დამნაშავეების დასჯა. გარდა ამისა, საჯლახსოვრების სამინისტროს იმ მაღალი თანამდებობის პირების პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებასაც ითხოვს, რომელთა უყურადღებობის გამოც გიორგი ავალიშვილი საპრობელიდან დროულად არ გათავისუფლდა და საბოლოოდ დაიღუპა. ჩემს მას პირობა მივეცი, რომ დამნაშავეს აუცილებლად ვიპოვიდე და მას დავსჭით, როგორც საჭიროა ისე. მაგრამ ჩემს მას ვერ გამიცოცხლებს. ცმაურობ ტყუილ უბრალოდ მოგკლეს. გიორგი ავალიშვილი მიწას 2012 წლის 24 მაისს მიაბარეს. სწორედ ამ დღით თარიღდება წერილი, რომელიც ოჯახმა საჯლახსოვრების სამინისტროდან მიიღო. გაცნობებთ, რომ გიორგი ავალიშვილს თელავის რაიონული სასამართლოს განჩინებით სასჯელის აღსრულება გადაუვადდა გამოჯანმრთელებამდე ან ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუმჯობესებამდე.
ჩვენი გადაცემა ამით დასრულდა. სტუდია GNS-ი ზუსტად 1 კვირით გემშვიდობებად. კარგად ბრძანდებოდეთ.